როდესაც მოსწავლეს აქვს ასეთი შემთხვევა, გუნდში უჩანს დავალებები მასწავლებლის მიერ ატვირთული, მაგრამ როდესაც ხსნის მსგავს სურათს აწყდება, ან მასწავლებელი, რომელიც დავალების შეფასების დროს ხედავს მხოლოდ მოსწავლეების გარკვეულ ნაწილს, ამ დროს კი გუნდში ჰყავს სხვა წევრებიც, რა უნდა შევცვალოთ, რომ მოსწავლემ დაინახოს დავალება და მასწავლებელსაც გამოუჩნდეს დავალებების ველში ყველა მოსწავლე. ამისათვის საჭიროა, რომ მასწავლებელმა მოახდინოს რედაქტირება დავალებაში. გუნდებიდან უნდა ავირჩიოთ დავალებები და შემდეგ კონკრეტული დავალება, რომელიც არ უჩანთ მოსწავლეებს და ჩვენც ვხედავთ მოსწავლეების გარკვეულ ნაწილს. ამის შემდეგ უნდა დააჭიროს სამ წერტილს და აირჩიოს დავალების რედაქტირება. ამის შემდეგ მასწავლებელმა უნდა აირჩიოს რედაქტირება მითითებულ ადგილას და როდესაც ის აირჩიოს რედაქტირებას, ნახავს, რომ მონიშნული არის პირველი, რაც გულისხმობს იმას, რომ არ მიაკუთვნოთ იმ სტუდენტებს ეს დავალება, რომლებიც ამ კლასს მომავალში შემოუერთდნენ. ანუ თქვენი დავალება მაშინ იყო ატვირთული, როდესაც ჯერ გარკვეული სტუდენტების ნაწილი არ გყავდათ გუნდში და შესაბამისად მათ არ აქვთ წვდომა, რომ ნახონ მაშინ ატვირთული დავალებები, რომელიც მათ გუნდში გაწევრიანებამდე იყო. ჩვენ უნდა მოვნიშნოთ მეორე, მიაკუთვნეთ ყველა სტუდენტს, რომელიც ამ კლასს შემოუერთდნენ და ავირჩიოთ ხილა კი მზადაა. რედაქტირება რომ ბოლომდე დასრულდეს, საჭიროა განახლების არჩევა. განახლების არჩევის შემდეგ დააჭირეთ მითითებულ ხილაკს, რაც იმას ნიშნავს, რომ გადაიტვირთება ეს ჩანართი. ან შეგიძლიათ გახვიდეთ და თავიდან შემოუერთდეთ Teams. შემდეგ ისევ შედით თქვენს დარედაქტირებულ დავალებაში და უკვე ნახავთ, რომ გამოგიჩნდათ ის სტუდენტი, ან სტუდენტები, რომლებიც აქამდე არ გიჩანდნენ. შესაბამისად, მოსწავლესაც, რომელიც განაახლებს გვერდს ამის შემდეგ, გამოუჩნდება დავალებების ველში თქვენს მიერ დარედაქტირებული დავალება და უკვე მას ჩვეულებრივად გაუხსნის და შეძლებს მასში მუშაობას.